მოგესალმა ბიტკო გათევიზე. ხდება ხოლმე ისე, რომ გრძნობები ნელდება, ან სრულიად ქრება, მაგრამ ადამიანები არ შორდებიან ერთმანეთს. გიფიქრიათ მიზეზებზე, თუ კი გიფიქრიათ და პასუხი ვერ იპოვეთ, მაშინ ამას ასტროლოგია გვიპასუხებს. მაშ ასე, ვერძი. ვერძი არ ტოვებს პარტნიორს, რადგან ძალიან დიდი დრო და ენერგია მოახმარა ამ ურთიერთობას. ამნიშნით დაბადებული არასდროს გაატანს ქარს, წარსულის დღეებს, როდესაც საყვარელი ადამიანისკენ მიმართავდა მთელ ენერგიას. კუროს ეზარება ახალი ურთიერთობის წამოწყება. ურჩევნია ამჟამინდელ პარტნიორთან დარჩეს, თავი სტაბილურად იგრძნოს და არ გადაეშვას მძაფი გრძნობების მორევში. ტყუპი. ამნიშნით დაბადებულ ადამიანებს იშვიათად უყვარდებათ სიღრმისეულად, და თუ თქვენ დამისწორეთ ასეთი გრძნობა გაუჩნდათ, მაშინაც კი, თუ კი მოგვიანებით გაუნელდათ, ჩათვლია, რომ სხვას მაინც ვეღარავის შეიყვარებენ. კირჩხები. კირჩხებს ეშინია, რომ პარტნიორის დაკარგვას ინანებს. სწორედ შედეგი შიში აკავებს მეორე ნახევართან, როცა აღარ უყვარს. არსებობს მეორე ვარიანტიც, როცა კირჩხები განსაკუთრებულ პასუხისგებლობას გრძნობს შეყვარებულის მეუღლის წინაშე და არ შეუძლია მას გაექცეს. ლომი. ლომს მოსწონს იდეა, რომ მისთვის ერთადერთი ადამიანი შეიქმნა დედამიწაზე, და თუ უკვე თქვენ აგირჩიათ ამ როლისათვის, არ გადათქვამს. ლომი რჩება ურთიერთობაში, მაშინაც, როცა აღარ უყვარს, იმიტომ რომ საკუთარ არჩევანს პატივს ცემს. ქალწული. ქალწულის აზრით, დროის სვლასთან ერთად გრძნობების განემლება ბუნებრივი პროცესია, ამიტომ საგანგაშოდ არ მიიჩნევს პარტნიორისადმი ინტერესის კლებას. პირიქით, თვლის, რომ ახალ ეტაპზე გადავიდნენ, ყველაფერი დასტაბილურდა და კალაპოტშიც კი ჩადგა, ამიტომ შეუძლია სხვა ფლანგს მიხედოს. სასწორი. სასწორი ურთიერთობაში რჩება, თუ პარტნიორებს შორის ჯერ კიდევ იბმება რომანტიკული ძაფები. მორიელი. მორიელი არ მიდის, რადგან მესაკუთრე და ეჭვიანია, მაშინაც, როცა აღარ უყვარს პარტნიორი, ვერ ეგუება იმ მასს, რომ შესაძლოა მან ახალი ურთიერთობა წამოიწყოს. შულდოსანი. ამნიშნით დაბადებული ადამიანი არ დარჩება პარტნიორთან, თუ ის აღარ უყვარს. ასე რომ, თუ შულდოსანი თქვენ გვერდითაა, ეჭვს ნუ შეიტანთ მის გზნობებში. შესაძლოა ხშირად არ გირეკავდეთ, არ გნახულობდეთ, მაგრამ ძალიან უყვარდეთ. თხის რქა. თხისკა არავითარ შემთხვევაში გაჰყობს თავს ახალ ურთიერთობაში, რადგან ახალი პარტნიორის მოთხოვნების მიღება გაუჭირდება, ისე როგორც მისთვის ხასიათის შეთავსება და კომპრომისზე წასვლა. მერწყული. მერწყული პარტნიორთან რჩება, რადგან სხვა ადამიანისათვის თავისი უცნაურობების ახსნა უჭირს. რთული საპოვნელია ის, ვინც გიჟად არ ჩათვლის და სერიოზულ ურთიერთობას გააბამს მასთან. თევზები. მაშინაც, როცა თევზებს აღარ უყვართ, ეჩვენებათ, რომ შეყვარებულები არიან, რადგან სიყვარული და შეჩვევა ერთმანეთში ყოველთვის არევათ. ასევე შესაძლოა ამნიშნით დაბადებულს მეორე ნახევარი ეცოდებოდეს კიდეც. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.